აი აქ ჩამოდის წყალი. ინგრევა ეს კუთხეების შესაძლებლობა არ აქვს დახმარებისა და მერიას მიმართავდით და არავინ ყურადღება მოგაქცია. ასე ვთხოვოთ. თბილისის გზატკეცილი ნომერი 25. ეს იმიტოვებული და ავარიული შენობის მისამართია, სადაც 8 წელია მრავალშვილიანი დედა დარეჯან დაღელიშვილი შვილებთან და ოჯახის სხვა წევრებთან ერთად ცხოვრობს. საცხოვრებელი ფართის ჭერი, საიდანაც ოთახებში უამინდობის დროს წყალი ჩამოდის, 6 ადამიანს წვიმისგან ვერიფარავს. ყველაყოფით პრობლემას უკიდურესი სოციალური გაჭირვებაც ემატება. ქალი, რომელმაც ქმრის სიკვდილის შემდეგ ოჯახის რჩენა საკუთარ თავზე იტვირთა, მათ შორის ავადმყოფი ოჯახის წევრების საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესებას ითხოვს, ამბობს, რომ ჭერი თავზე ენგრევა და მხოლოდ სოციალური დახმარების იმედად არიან. აღმოჩნდა ამანტყოფების გამო, კიბო გააჩნდა თავში და ნერვულობდა, რომ მუშაობდა, ხელოსანი იყო და არ გაესაქნა. ამით გარდაიცვალა 45 წელიწადსა იყო, რომ მოკვდა. და მოვლით მე და ჩემი ამანტყოფი ბიჭი აქ ბინაში შემოგვასახლეს და ქუთახდნენ, როგორც ატყუთ ავარიული ბინაშია ესეც და ვარ, უკვე მერვე წელი ხდება რაც აქავად და ქმრის გარეშე გავზარდე ჩემი სამი შვილი და ვცხოვრობ 6-ნი. ავანტყოფი ბიჭი მყავს, კიბო გულყრიანია, კუნჩხებიანია, თაბურზხვევები აქვს. შუქი არ აქვს, გდენი არ აქვს, წყალი არ არის. დარეჯან დაღელიშვილის მოთხოვნები კი უბრალოა ცხოვრებისთვის აუცილებელი პირობის შექმნას უკავშირდება. გაჭირვებული ოჯახი ხელისუფლებას ფულად დახმარებას ან საცხოვრებელი ფართის გადახურვას თხოვს, რადგან ჭერი ავარიულია და აქ მცხოვრებთა სიცოცხლეს საფრთხეს უქმნის. მე მინდა რომ დამეხმარნონ ფულით ან ის გადაგვიფარონ სახლსა, ან სახლით დაგვაყოფილონ რამეთი, მაინც დროებით სადმე ვიყვნეთ. ყალი ჩამოდის ოთახებში, ჭერია გასასწორებელი, აგური რაღაცა მჭირდება, ბავშვები იმათ იყოს უშიშირად. შიშის ქვეშა ვცხოვრობ და არ მინდა პატარა ბავშვთან რამე დაიმართოს ბავშვსა. რამეთი დაგვაყოფილოთ, რამეთი ან ფული ან სახურავი რამეთი და შეგვაფაროს, რომ ესე ხო არ ვიქნებით, არა. ნათია ბერიაშვილი ამ ოჯახის რძალია და უკვე 3 წელია ოჯახის სხვა წევრებთან ერთად უკიდურეს გაჭირვებაში ცხოვრობს. მას ერთი ბავშვი ჰყავს, რომლის რჩენასაც ასევე ერთადერთი სოციალური დახმარების იმედად ცდილობს. ამბობს, რომ ავარიულ სახლში ცხოვრება ბავშვსაც საფრთხეს უქმნის, თუმცა დედამ არ იცის შვილი სადღაც დაიყვანოს, რადგან წასასვლელი არც აქვს. 3 წელია მე რაც ამათი რძალი ვარ და მინდა რომ დამეხმაროს მთავრობა რომ სახლი გადავიფარო ან სადმე გადაგვიყვანოს რაღაცა ძალიან საში ეტაპობრივად ძალიან საშიშად ცხოვრობთ აქა და გვეშინია რომ არ ჩამოგვენგრეს ყოველ წვიმაზე გვეშინია რომ არ ჩამოგვენგრეს რა და რა ვიცი მაგით უფრო სახლით უფრო არც წყალი არც ისა გაზი გვაქვს აგერ წყალს იქითანვე ზიდებით ხოლმე სამწუხაროა ის რეალობა რომ მუნიციპალიტეტში ასეთი ფაქტები არსებობს განაცხადა ახალ ამბებთან თელავის მუნიციპალიტეტის საკრებულოს სოციალურ საკითხთა თავმჯდომარემ ლევან კოჭლაშვილმა მისივე თქმით პირველ რიგში აუცილებელია რომ ოჯახმა განცხადება თელავის მუნიციპალიტეტის მერიაში შეიტანოს რადგან ერთ-ერთი სოციალური პროგრამა სწორედ ქირით დახმარებას ითვალისწინებს რაც შეეხება ცხოვრების გადახურვას ლევან კოჭლაშვილის განცხადებით ეს სპეციფიკური საკითხია რის შესახებაც თელავის მუნიციპალიტეტის მერიამ უნდა იმსჯელოს. სამწუხაროდ რეალობაა რომ ასეთ ფაქტები არსებობს მუნიციპალიტეტში. პირველ რიგშიაც უნდა გაკეთდეს არის ის რომ ამ ოჯახმა განცხადება უნდა შემოიტანოს მერიაში და ჩვენ გვაქვს იქ ერთ-ერთი პროგრამა ასეთ სოციალურში ქირით გაყვანის პროგრამა და შესაბამისად თანხას უნდა ზღაურებთ ამ ეტაპზე. ჩემს ხელთ არსებული ინფორმაცია რაც მოგს ამ ოჯახზე მხოლოდ ეს სერვისი მიეწოდებათ მუნიციპალიტეტიდან. რაც შეეხება გადახურვას ეს უკვე სპეციფიური საკითხია და შესაბამისად კიდევ ერთხელ განცხადება უნდა დაიწეროს ზემოაღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით და მუნიციპალიტეტი იმსჯელებს ამ საკითხს. ახალი ამბების რეკომენდაციით დარეჯან დაღელიშვილი განცხადებით თელავის მუნიციპალიტეტის მერიას მიმართავს და სანამ პასუხს დაელოდება იმ იმედით იქნება რომ ამინდი ოჯახს წვიმიანი დღეებისგან დაიფარავს და სოციალურად გაჭირვებულთა ავარიულ სახლში ჭერი არ ჩამოინგრევა. მოგინე უკუთხრა ხელი გადავყარე ისე დაგვისვლე.